გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ რა თქმა უნდა გელა პლეიზი და დღეს ვთამაშობთ FIFA-ს. ანუ FIFA-ს თუ იქნებოდნენ აი ეს ფეხბურთელები გერმანიის ნაკრებში. მოკლედ ეხლა კიდევ ერთი და მგონი კვარაცხელია როგორც მაქვს. ხო, კვარაცხელია. არა, coins ვიღებ. მოკლედ კვარაცხელიას ველოდები, როდის ავიღებ მეგობრებო. კაი, ეხლა ჩვენ მოდი ფუტბოლში მთელი ვითამაშოთ. ჯერ ფუტბოლ. აბა ჩელენჯ მოდებში გადავიდეთ, მგონი ყველა შესაძლებელი მაქვს. მგონი ყველა შესრულებული მაქვს მეგობრებო. ეს kicks off რა. ან აქ ის დებილი რატოა ბიჭი? არ ვიცი. კაი, ლაივ ივენთებში გადავიდეთ. Play. ან რეკენს არ წევს არ ვთამაშობ, რადგან მინდა რანკედი უფრო ავქაჩო. რომ უფრო კაი გუნდი მქონდეს. გამარჯვებული მქონდეს ყველაფერში მეგობრებო. გერმანია versus მადრიდი. ხო მეგობრებო, ეს აკაუნთი შევქმენი დიდი ხნის წინ. თუ რამე კვარაცხელია გელა თუ მაწერია ძალიან დიდი ხნის წინ შევქმნი მეგობრებო და მაგიტოა ესე შექმნილი დაწერილი მეგობრებო. ნუ არ შეიმჩნიოთ თქვენ. უბრალოდ თუ მალე დავიწყებთ, იმიტომ რომ შეიძლება ვთამაშოთ რომ ძმა რეალის გუნდია. მაგრამ მე უფრო მაგარი. იცი მიქაუტაძე მირბის, ბურთი მას აქვს, ვერ წაართვეს, ეხა რა წაართვეს. ვინისიუსს აქვს ეხლა ბურთი, მიქაუტაძე მოიპოვა. პასი გააკეთა მესიზე, მესის წაართვეს. რონალდო მეკელეი და კურტუა მოხსნა. ამოარტყა ბურთს. მიქაუტაძე მიიღო. გააკეთა პასი მესიზე, დარტყმა და გოლი! ეს მესია, it's Messi. ეს მეგობრებო მესი იყო თუ რამე. ეს მიქაუტაძე მირბის. ბურთი მას აქვს ესე. მოატყუა ერთი, მოატყუა ორი, ვაიმე, ვაიმე ეს რა იყო და არ მოხსნეს. ვლახოვიჩი მირბის მასთან, ბურთი ბელინგემს აქვს, ბურთი მბაპეს აქვს და ალექსანდრე არნოლდმა წართვა. გააკეთა პასი მიქაუტაძეზე, მიქაუტაძემ იგივე ფინტი გააკეთა კრისტიანო რონალდუ. ეს მეკელელეს აქვს ეხლა ბურთი, ჯანდაბა დარტყმა და ოფსაიდი. ეხ ჯანდაბა მეგობრებო ოფსაიდია, მაგრამ არა უშავს. ო მეკარემ ჩაწოდა ეს ვინა კარვახალი, როდრიგო, ბელინგემი, ვაიმე, ვაიმე და იეს. ტომას არაუხომ წაართვა, ვლახოვიჩს გადასცა პასი, მიქაუტაძემ მიიღო, გააკეთა მაღალი პასი, ვაიმე, ვლახოვიჩი და დარტყმა და ტაიმი დასრულდა, რის გამოც მეკარემ მოხსნა. დაიწყო მეორე ტაიმი. რა? ხო, ნეიმარი მყავს. ნეიმარ ჟღურიანი. ნეიმარს წაართვეს კაბდველა. ბელინგემს გადასცეს პასი, გავდიოლამ წაართვა ბურთი. გადაცა მიქაუტაძეს ბურთი. ოხ, ეს რონალდო. ბურთი ისევ ბურთი მბაპეს აქვს, მამარდაშვილმა აიღო. მამარდაშვილმა მაკელეს გაუკეთა, მაკელემ კრიშტიანუ რონალდუმ. პასი გადასცა კრისტიანუს ვაიმე და ახ არა. ვაიმე მეგობრებო, რა არ განმართლა. დარტყმა და ვაიმე მოუხსნა. მიიღო ვაიმე. მგონი მაკელეს გუნდიდან გაგდებენ ან არა. პასი გააკეთა ვლახოვიჩს, ესე ვიღაცამ ნესტამ წაართვა. ვაიმე მეგობრებო, ვლახოვიჩი და შეცვლას აპირებენ, ესე იგი მის ვლახოვიჩს. მოკლედ შეიცვალა. ვლახოვიჩი შეცვლიან თოურეიში. აქედან გემშვიდობებით..